მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, მე ვარ მიშო და თქვენი მყოფებით არხზე ვიდეო lessons. დღეს მე მინდა გავაგრძელო Android-ის ვიდეო თემატიკა და მინდა გასწავლოთ ერთი ძალიან კარგი და მარტივი რამე, რომლის გამოყენებითაც თქვენ შეძლებთ ისეთი სიმბარათის გათიშვას, რომელსაც დროებით არ იყენებთ. დაუშვათ, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენს ტელეფონში გააქტიურებული ორივე სიმბარათი, მაგრამ გარკვეული დროის განმავლობაში ერთ-ერთ სიმბარათს არ ვიყენებთ და გვინდა, რომ ის გავთიშოთ. ამ ყველაფრის გასაკეთებლად სრულიად არ არის საჭირო, რომ ამოვიღოთ სიმბარათების სლოტი და იქიდან ამოვიღოთ ჩვენი სიმბარათი. მისი გათიშვა უშუალოდ პროგრამულადაც შეიძლება. ამისათვის საჭიროა, რომ პირველ რიგში გავხსნათ სეტინგები, შემდგომ გადავიდეთ გრაფაში Network and Internet, შემდგომ SIM cards, ამის შემდგომ ავირჩიოთ ჩვენთვის ასურველი სიმბარათი, რომლის გათიშვაც გსურს. მაგალითად, მე ეხლა მსურს GeoCell-ის გათიშვა. დავაჭიროთ GeoCell-ის გვერდზე პატარა ღილაკს და დავაჭიროთ OK, რომელიც გვეუბნება, რომ მოხდება ეხლა GeoCell-ის ბარათის დეაქტივაცია. ამ მომენტში კი, როგორც ხედავთ, ჩვენი GeoCell-ი ხელმიუწვდომელია, მეგობრებო, და აწერია, რომ GeoCell is disabled, ანუ გათიშულია. ასევე დაიკარგა სიხშირე ზედა მარცხენა კუთხეშიც და მხოლოდ B-line-ის სიხშირეა ნაჩვენები. აი ესე მარტივად შეგიძლია თქვენს გათიშოთ, მეგობრებო, თქვენთვის დროებით არასასურველი სიმბარათი, რომლითაც არ გსურთ, რომ თქვენთან დაკონტაქტება მოხდეს. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა. თუ რომელიმე თქვენთაგანს გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში ან მომწეროთ Skype-ში. Misho 1207.